რუსებისთვის დაყვავება რა და ეს არის რუსული პოლიტიკის გატარება და რუსებისთვის აქ კომფორტის ზონის შექმნა ამაში არის პრობლემა წამოდით რა აი ოკუპაციის ხასთან დავიაროთ სოფლიო რად დაგიჯდებათ შესვლა აი სტუდენტებმა რა გადაწყვეტეს ჩამოსულიყო 50 სტუდენტი შეიკრიბა და წესი არის ეგეთი რომ იქ სადაც გინდა შესვლა თუ პოლიციური პოსტი დგას უნდა შეუთანხმო სულს შეხმიანენ და უკავშირდნენ მის წესია 50 ბოლოს უთხრეს რომ არა 50 არ შეიძლება თქვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე 10-მდე დაიყარეციო როცა უთხრეს რომ დათო კაცარავასთან ერთად გინდა შეხვდა არა მასთან ერთად არ შეგი არ ვიცი ამას რა ახსნათ მე რას ვაშავებ რომ ამათან ერთად შევსულიყავი მაგრამ ხო ხვდები ყველაფერი გააკეთეს აი მოკლე მონაკვეთში რომ ამათი мотиваცია დაცემული რომ ნოლამდე დასრულიყო რომ აი 50 უნდა და აუ არ შეგვიშვეს მეორე შეიძლება ვეღარ მოინდოს ან არ მოინდოს ხო ამ ორგანიზებასაც თავისი რაღაცა წესი და რიგი აქვს ყველაფერს აკეთებენ ხალხო რომ დაგვაშორონ ოკუპაციის ხაზს ყველაფერს აკეთებენ რომ ის ადამიანები ერთ-ერთზე შეატონ რა გონიათ რატო იტაცებენ ჩვენს მოქალაქეებს ეს ყველაფერი გაგძობითი გეგმა არის. უბრალოდ თავის ბიუჯეტს კი არ ავსებ. პირველი რასაც აკეთებენ არის ტერორი, შიშის დანერგვა, რომ ხალხი უნდა დააშინონ, რომ ამ ხალხმა ერთ დღეს დაიკიდოს ცალფეხზე თავისი სახლი, თავისი მიწა-წყალი და წამოვიდეს იქედან, რა, რომ დაცარიელდეს სოფლები, რომ ეს მწოცავი ოკუპაცია კიდე გაგძელდეს. ახალი გეგმა აქვს კიდე შემუშავებული. ხომიც 2008 წელს რომ აი ეს ადმინისტრაციული საზღვრები შეიქმნა რეგიონის ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო საზღვრად, რომ ეს კაი ეს წაგვართოს. ეხლა ახალი გეგმა არის, რომ კიდევ 208 კვადრატული იგივე 208 მილიონი კვადრატული მეტრი უნდა წაგვართვან. იმ ტერიტორიის, რომელიც 2008 წლის ომის შედეგებში არ შედიოდა და არ შედის. ეს არის ახალი ტერიტორიები. ეს არ არის ჩემი რაღაცა ფანტაზიის ნაყოფი რა ეს არის შემდგარი ფაქტი ვისაც გაინტერესებს შემიძლია პირადში გადმოგიგზავნოთ ვიდეო ღიათას გაზიარებული ეს ვიდეო სადაც ეს ღორის ტილების ხედან და ჩვენს მიწა-წყალს აი ესე ინაწილები რა სადელიმიტაციო კომისია აქვს შექმნილი და აი ამ სადელიმიტაციო კომისიის ფარგლებში ახალი მიწები მოიზომეს, მთელი მამისონის უღელტეხილი მოიზომეს, შოვამდე ჩამოდიან ლესორა, ქვედი, კვაჟაგომი, ირი, მთელი ეს სოფლები, თრუსოს ხეობა, თრუსოს ხეობის ბოლომდე, პერევთან, ჯრიას უზარმაზარი ხე, ეს უკვე საჩხერის მუნიციპალიტეტი არის. შიდა ქართლში ხაზებს ასწორებენ. მთელი მცხეთა მთიანეთის ლომისას მთა, თრუსოს ხეობა. 208 კვადრატული კილომეტრი არ არის ხალხო სახუმარო საქმე. 1 მეტრიც კი უნდა გვეწოდეს და გვენანებოდეს და უნდა ვიბრძოდეთ მისთვის და 208 მილიონ კვადრატულ მეტრზე არის საუბარი. განის ტერიტორია. დანი არა, ეს თბილისია უკვე. ეს არის გეტყვი რა 9 ცხინვალია. ხო, უდიდესი ტერიტორია არის. თითო კვადრატულ მეტრზე უნდა გვეწოდეს და კიოდეს. და 208 მილიონ კვადრატულ მეტრზე არის საუბარი. ახალი გეგმა არის, ხო რა, რა გონიათ თქვენ? ჩვენ ახლა რამდენიმე დღის წინ ავედით ლომისას მთის მიმდებარე, იქ სადაც მათი გეგმის მიხედვით ვიცით რომ უნდა გაიაროს ოკუპაციის ხაზმა. ვიპოვეთ რაღაცეები. მალე ამაზე მეტად ვისაუბრებთ. ოკუპაცია მოწოცავს. აგერ გუშინ კიდე ერთი ადამიანი მოგვიკლეს. და ჩვენ ომი გვინდა, ომი არ გვინდა რა, მაგრამ ჩმორ სახელმწიფო, ჩმორ ერათყოფნად არ უნდა გვინდოდეს რა. დღეს კიდე საქართველოს სამწუხაროდ გადაიქცა ჩმორ სახელმწიფო. სუფრებთან წინაპრების ადგილებს სვა აქვთ? კი, ხო, ალბათ. ხო, მაგრამ ვამაყობ ჩვენი ისტორია, რა მაგარი ისტორია იყო. რას აკეთებდნენ ჩვენი წინაპრები? ვისითაც ვამაყობ. დგებოდნენ და იბრძოდნენ. არ კითხულობდნენ ისინი რა, რამდენი მოდის რა. დგებოდნენ და მიდიოდნენ და ხან იმარჯვებდნენ, ხან მარცხებოდნენ, ხან კვდებოდნენ და ხან გადარჩებოდნენ, მაგრამ იბრძოდნენ. მაგიტომაც მოიტანა საქართველომ თავისი სახე აქამდე. და ჩვენ რა? მაშინ არც მოკავშირე ყავდათ, არც ინტერნეტი ქონიათ, არც ტელეფონი და არც გასაქცევი. იდგნენ და იბრძოდნენ.
და ჩვენ გვეშინია, ხო? გვეშინია და რო გვეშინია, მაგიტომაც მოწოცავს ეს სიკვდილი უფრო და უფრო ახლოს. შიში ვერ იხსნის სიკვდილსა, ხო? ერთხელ ცოცხლობ ხალხო და ღირსეულად უნდა ვიცხოვროთ რა. ჩემს ემოციას გიზიარებ, ჭკუას არავის არ ვასწავლი. მე თვითონ 40 წამდე ჩემი კომფორტისთვის ცხოვრობდი. და ძალიან სასიამოვნო და საყვედურს, ამიტომ მე ვერავის ვერასოდეს ვერ ვეთქვი, ვინმე რატო არ არღობს თავის კომფორტის ზონას. 40 წლამდე ვიყავი ჩემი გემრიელი ცხოვრებით დაკავებული რა. და ბოლოს ნუ ვიფიქრე რომ არა, ესე არ არის. ამიტომ მე საყვედურს ვერავის ვერ ვეთქვი. არ ვიფიქრე რომ მე საყვედურს ვა, მე ჩემს ემოციას გიზიარებ, ჩემს განწყობას და ჩემს ნაფიქრალს და რასაც გრძნობ იმას გეუბნებ. არ შეიძლება ესე გეუბნებით ყოველდღე გვართმევენ მიწაცხალს რა. ჩამოდით რა, აი დაცხეთ მანქანებზე და ჩადი და შემოიარეთ სოფლები. დამერწმუნეთ რომ პრობლემას ვერავინ ვერ შეგიქმნით, სანამ არ გაიგებენ რომ თქვენ კონკრეტული თემით ხართ ჩასული, მაგრამ პრობლემას რა. დაელაპარაკეთ ხალხს რა, გამოკითხეთ როგორ ცხოვრობენ ისინი, როგორ ეშინიათ ყოველდღე ბავშვების გარეთ გაშვება. გონიათ ბავშვებს არ იტაცებენ, ნუ მერე კი უშვებენ, მაგრამ იმ ბავშვს რო გაიტაცებენ, რა ფსიქიკით იზრდება. ეს ხო არ არის კურორტზე გასეირნება რა, კურორტზე არ მიყავხარ იქ არავის. რომ მიყავხარ, ძირითადად სასტიკად ცემენ ადამიანებს, თამას ბეხელური, გუგუტიან სკარები. 4ჯერ იყო გატაცებული, 3ჯერ ისე მაგრად ცემენ. სულ თავში ურტყავ რა, რომ დღეს შეძენილი ეპილეფსია აქვს რა, უმძიმესი ფორმა. როდის გარდაიცვლება არავინ იცის რა, როდის დაარტყავს ისე რომ ვეღარ გამოვა იმ შეტევის მერე არავინ იცის. აი ესე ცემენ სულ, მაგალითად ჩამოგიგოთ უამბრავს. აი ესე იქცევიან რუსები რა, ესე იქცევიან ჩვენს მოქალაქეებს. აი ჩვენ კიდე საზოგადოებას გულისხმობ რა, საზოგადოების უდიდეს ნაწილს სამწუხაროდ. ფეისბუქის იქეთ ვერ გავდივარ რა, ფეისბუქზე რაღაც გაკეთებული ლაიკ, რა ქვია, angry face-ის იქეთ ვერ მივდივარ რა. და ეს ხელისუფლება მარტივად გვანაწევრებს რა, რომ ეგ აო ძმაო ეს ნაცია, ეს ქოცია, ეს შმოცია, ეს ქოცია, აო ეს მომწოს, ის არ მომწოს რა. როგორ ვერ ხვდებით, რომ ერთხელ როგორმე უნდა გამოვიდეთ რა კომფორტის ზონიდან, როგორმე უნდა გავწიოთ გვერდით ჩვენი პირადი ამბიციები რა და ზეიდეის ირულე გავერთიან. ვისი ბჯერა, ვისი წამს, თუ ჩვენი ქვეყანა გვიყვარს და თუ ჩვენი სამშობლო გვიყვარს, უნდა დავდგეთ რა. რა მნიშვნელობა აქვს რა, მე მოგწონვარ თუ არ მოგწონვარ, შეკრიბე ვინც მოგწონს ისინი და იმასთან ერთად დადეკი. მე არ ვითხოვ რომ ჩემთან ერთად წამოდით. არავის არ მოვთხოვ მაგას. ვინც გინდა, ვინც მოგწონს, ვისთანაც თავს შენ სირგული და წადი, დადექი. დათო კაცარავასი არ არის ეს ქვეყანა რა. ყველა ჩვენთაგან ის არის. აი მაპარტიეთ ხალხმა გუბიზგი რა რაღაცა ისთვის რა.